ნახებს ერთ ფეხბურთელს გასცეს, მაგრამ გელტრუიდა ეს გამოუცდელი ახალგაზრდა ფეხბურთელი ძალიან კარგად თამაშობს, ჩაუდგა კორპუსი და ართვა ბურთი ქიმაძე. საიაკ შესტომა. შესტომა და ერთიანზე გოლი. შენგელია გახსნა ანგარიში საჩუქარი ლევან შენგელიას გოლი. ფეინორდ მამისა თბილისის დინამოს და გახსნეს ანგარიში თბილისელებმა. დაწინაურდა თბილისის დინამო ისევ შენგელიას გოლით. კარგად გაერბნენ ამ სიტუაციაში. შეცდომა იყო მართალია ფეინორდის დაცვის ხაზით, მაგრამ ამ შეცდომასაც გამოყენება უნდა და დინამო იგებს. შეცდომა, რომელიც ვანდერ ჰეიდენმა დაუშვა, მეკარემაც ვერ მოასწრო კარჩი ადგილის დაკავება, პოზიციის დაკავება და შესანიშნავი დასაწყისი მეორე ტაიმის 1-0. კარგია, უკვე ვიგებთ ფეინორდის წინააღმდეგ. ასეთ გუნდებთან გამარჯვების გემოს გაგება სულ სხვა ტონუში ჩააყენეთ ამ შანსს. ნებისმიერ დარტყმა ამასობაში თავი და აი ეს არის. რაზეც საუბრობთ? ერიკ ბოტეგინი ყველაზე საფათო სწორედ კაპიტანი იყო. მეტოქე გუნდიდან სტანდარტული სიტუაციების დროს დაარტყა და შემდეგ დაამატა კიდეც. ჩავარდა აქ თბილისის დინამოს დაცვის ხაზი 1-1. ძალიან უხეშ შეცდომა, რომელიც ჩვენმა ფრანგმა ლეგიონერმა დაუშვა. არავი ხელს არ უშლიდა მარტივად შეეძლო ბურთის გადაგდება და აი ეს ზერელეთ